Gabriel Garcia Marquez'i დაიბადა 1927 წელს და გარდაიცვალა 2014 წელს. მე-20 საუკუნის ლათინოამერიკული მწერლობის ერთ-ერთი გამორჩეული ავტორია ცხადია. მისი შემოქმედებიდან ყველაზე გამორჩეულია, რა თქმა უნდა, მარტოობის 100 წელი, რომელსაც უწოდეს კიდევაც ლიტერატურული აპოკალიფსი ან ლიტერატურული ბიბლიაც, ასეც მოიხსენიება. Da datzera 1967 წელს. Da მეორე ასევე ეს გამორჩეული ნაწარმოები, რაც მის შემოქმედებიდან გახლავთ, არის პატრიარქის შემდგომა, რომელიც 1975 წელს დაწერა. ესპანეთში გამოიცა ეს წიგნი და იმავე წელს, ანუ იმდენად მიიღო ესპანეთის მკითხველმა ზოგადად ეს წიგნი, რომ ბესტსელერად იქცა ესპანეთში. Მარკესმა მოახდინა იმ სტილის პოპულარიზაცია, რომელსაც მაგიური რეალიზმი უწოდეს. ეს უკანასკნელი, ანუ რეალისტურ სიტუაციებთან ერთად იყენებს მაგიურ ელემენტებს და მოვლენებს. თვითონ მარკესი იხსენებდა ესეთ თავის ბავშვობის დროინდელ ისტორიებში ყოველთვის გადმოსცემდა, რომ ბებია ყოველთვის უბრალო ენით მესაუბრებოდა, თუნდაც ყაპრო ამბებზეო და მისი სტილიც ესეთია, რომ თუნდაც არ გძაბავს მკითხველს და ერთგვარად იმ ფანტასმაგორულ სამყაროშიც კი ეს უჩვეული და უცნაური მოვლენა არ არის. ძირითადად მარკესის ზოგიერთი თხზულების მოქმედება ხდება გამოგონილ სოფელში, მაკონდოში და ის შთაგონებულია ძირითადად თავისი მშობლიური ქალაქით, ეს იყო არაკატაკათი და მისი ნაწარმოებების უმეტესობა ზუსტადაც მარტოობის თემატიკას ეხება. 1982 წელს მარკეს ნობელის პრემია მიანიჭეს ლიტერატურაში და მასზე შემდეგი რამ თქვეს: შემოქმედმა ბრწყინვალედ შეუხამა რეალური და არარეალური სამყარო ერთმანეთს. პატრიარქის შემოდგომაც სწორედ მარტოობის და ძალაუფლების თემატიკითაა ნასაზრდოები. როგორც თავად მწერალი ამბობდა, მას ყოველთვის სურდა აღეწერა ტირანის ცხოვრება, რომელიც მის წარმოდგენაში მიტოვებული მოხუცი იყო და ეს მიტოვებული მოხუცი ერთგვარად ოთახიდან ოთახში დაიარება ლამპით ხელში, თითქოს და რაღაცის საძებნელად. Როგორც მწერალი იხსენებს, ეს რომანი პოემაა ძალაუფლების მარტოობისა, რადგან აღწერს განუზომელი დროით ხელისუფლებაში მყოფი ლიდერის შესახებ. წიგში დიქტატორს კონკრეტულ სახელს არ აქმევს, რადგან მასში ტირანის ზოგადი სახეა მოაზრებული. ესენი შეიძლება იყოს ფრანკოც, ტრუხილიო და სხვა ნებისმიერი ლათინოამერიკელი და მათთვის ნაცნობი დიქტატორები. Და ზოგადად ვიცით, რომ არც სახელმწიფოს არ ქმევს სახელს, არც ტირანს და უბრალოდ ვიცით, რომ ეს არის წიგნი კარიბის ზღვის მომიჯნავე ქვეყნის შესახებ. მარკესმა წარმოაჩინა ზოგადად დიქტატორის, ანუ მარკესმა მოახდინა დიქტატორის ფსიქოანალიზი, ანუ როგორი იქნება პიროვნების ევოლუცია ამ კონკრეტული გმირის შემთხვევაში, ერთ-ერთი რიგითი რევოლუციონერიდან როგორ გახდა დიქტატორი, აი რა გზა გადის რევოლუციონერობიდან დიქტატორობამდე და ამ ევოლუციის დროს როგორ კარგავს ის ყველაზე მთავარ საკუთარ მეობას, საკუთარ პიროვნულობას. რადგან მარკესმა მთავარ გმირში დიქტატორის ზოგადი სახე მოიაზრა, ამით ნაწარმოებმა ვაღიაროთ, რომ მოიგო. წარმოვიდგინოთ, რომ ის თუ კონკრეტულად ფრანკოს მოიაზრებდა, წიგს უკვე ამგვარი ეფექტი აღარ ექნებოდა. მარკესი პერსონაჟს, ანუ მას უწოდებს დიქტატორს, პრეზიდენტს, გენერალს, პატრიარქს. თავად ნაწარმოების სახელი მიანიშნებს, რომ თავარ მოქმედ გმირს აქვს პრეტენზია იყოს გამორჩეული მმართველი და მიაკუთვნოს საკუთარ თავს როგორც ადამიანური, ისე საღვთო ძალაუფლება და ბიბლიური პატრიარქების მსგავსად იყოს მეწინამძღვრე თავისი ხალხისა. ეხლა უშუალოდ წიგზეც რო გადავიდეთ, 200 წელზე მეტხანს იქნება მართველად, ნუ ვთქვათ, რომ მას სიყვარული შეუძლია არც ეს არ იცის, რადგან საყვარლად 500-მდე ქალი ყავს და მოგვაგონებს იმ არაბულ ჰარემებს,
უზომო რა განუზომელი რაოდენობის უკანონო შვილი ყავს, რომლებიც მოახლე ქალებისგან უჩნდება და ყველა იბადება დეფექტიანი ან შვიდთვიანი ან ფიზიკური ნაკლით და არც ედარდება ანუ პატრიარქს ან გენერალს და ასე შემდეგ ლიდერს, თუ რას დაარქმევს დედამისი მორიგ ბავშვ სახელად. კიდე განსაკუთრებული მომენტი და ცოტა იუმორისტული მომენტი და გასაოცარი ის არის, რომ 150 წლის ასაკში ახალი კბილები ამოსჭრის. თუმცა მარკესთან ამგვარი მაგიური რეალიზმის ნიშნები ეს ჩვეულებრივი მოვლენაა. აი თუნდაც მარტოობისას წელი რო გავიხსენოთ, სადაც მელკიადესი აფრინდება უბრალოდ და ეს სხვა პერსონაჟებს კი არ უკვირთ, რომ მელკიადესი აფრინდა. ანუ ეს ჩვეულებრივი მოვლენაა მარკესისთვის. და იგივე განსხვავებით ევროპული ლიტერატურიდან გავიღოთ კაფკას გარდასახვაში, მეტამორფოზაში, სადაც გრეგორი რო გარდაისახება და მისი მეტამორფოზა მოხდება, ოჯახის წევრებიც კი იმას იტყვიან, რომ როდის ერთი სული აქვთ, რომ როდის ჩაძაღლდება ზუსტად ამ სიტყვებით ის, ანუ ეს გარდასახული თავიანთი ოჯახის წევრიც კი. მარკესთან არარეალური და რეალური ის ერწყმის ერთმანეთს, რომ ამ ყოველივეს ჩვეულებრივ მოვლენად წარმოაჩენს უკვე მწერალი. აღსანიშნავია, რომ გენერალი ხალხს არ უნდა, ანუ ეს ცალსახა დეტალია ხოლმე, რაც გამოსჭირვის, თუმცა სხვადასხვა დროს ის სხვა ქვეყნის ინტერესებს გამტარია. ხან გამტარია ის ზოგადად ამერიკის ინტერესის, ხან ბრიტანეთის, ხან ჰოლანდიელი მეზღვაურების და შესაბამისად ჰოლანდიის და ამგვარად საკუთარი გამჭრიახობითაც ინარჩუნებს უკვე გავლენას. მისი ფსიქოლოგიური პორტრეტის შესაქმნელად მარკესი საინტერესო დეტალს იუწყება და აი ესეთ დეტალს ამბობს, რომ პატრიარქი ყოველ გაზაფხულზე სტუმრობს სპეციალურ გოლიერს, სადაც მომიჯნავე ქვეყნების ყოფილი დიქტატორები ყავს დამწყვდეული, ანუ ის მათ აჭმევს, ასმევს, ინახავს, მაგრამ ისინი დასანახავადაც ეზიზღება და ატანა არ აქვს. თუმცა ყავს ერთადერთი მიზნისთვის, რომ ერთგვარად საკუთარ თავს შეაგონოს, რომ თავად არასდროს იქნება ყოფილი და მათნაირი მომლოდინე, თამაშგარეთ დარჩენილი ლიდერი. აი მაგალითად პარალელი რო გავავლოთ, ჰერაკლიტე რას ამბობდა, რომ ადამიანის ხასიათი მიდი მისი ბედის წერაა. ანუ გენერლის ხასიათმა შექმნა კიდევაც მისი ბედის წერა. ის ერთგვარად გაწირავს საკუთარ თავს, საკუთარ პიროვნულობას იმისთვის, რომ გადაიქცეს და იქცეს ტირანად და ერთ პიროვნულ მმართველად. აი წიგში არის ესეთ საინტერესო დეტალიც კი, რომ მკითხავი, როდესაც ხელისგულზე მკითხავებს, დაუნახავს, რომ აი ხაზებიც კი არ გააჩნია, აი ტიპიურ ადამიანებს, როგორც ამბობენ ხოლმე და უწოდებენ სიცოცხლის ხაზი და სხვადასხვა ამოკითხვა, როდესაც ხდება, ის დაინახავს ესე ვთქვათ ბოშა ქალი, რომელმაც უნდა უკითხავს, რომ უხაზოა მისი ხელისხუნი, ესე რომ ვთქვათ, და უწინასწარმეტყველებს მეფობას ან პატრიარქს, ესე რომ ვთქვათ, ლიდერს. ამით ერთგვარად შეგვიძლია პარალელი გავავლოთ აი გამორჩეული პოლიტიკური ლიდერის ცხოვრებაში, როგორი იმოქმედა, ესე რომ ვთქვათ, ქურუმის წინასწარმეტყველებამ, ეს იყო ალექსანდრე მაკედონელის შემთხვევა. და როდესაც ალექსანდრე შევიდა ამონის, ესე რომ ვთქვათ, წარსდგა ამონის ქურუმის წინაშე, ამონის ქურუმმა ეს სიტყვებით მიმართა, რომ შენ ხარ ღმერთის შვილი, ხო? ეს ცნობილი ისტორიული გადმოცემაც არსებობს. და უკვე ალექსანდრეში ხდება ფსიქოლოგიური გამტკიცება და ამ შემთხვევაშიც, ესე რომ ვთქვათ, პარალელი რო გავავლოთ, გენერალიც უკვე თავისი, ესე რომ ვთქვათ, ხელისგულზე ნამკითხავები უწყებით, უკვე გულიანდება, რომ გახდეს ერთ პიროვნული ლიდერი. გენერალიც ამის მერე ირწმუნებს თავის გამორჩეულობას და ყოველივეს შესწირავს უკვე აი ამას, რომ დაიკმაყოფილოს ლიდერობის და ძალაუფლების წყურვილი. ეხლა რაც შეეხება მის ვიზუალურ მხარეს, მას ნამდვილად არ აქვს სახარბიელო ვიზუალური მხარე და წერალიც რაღაც ისე
ეგრევე უხეშ დახასიათებას იძლევა თავისი პერსონაჟისა, რომ თიაქარიანია, რაკიტიანია, რაღაცნაირად წელში მოხრილი, ანუ ფიზიკური ეს სახე არ უარგა და თავის ფიზიკურ სისუსტეს უკვე აქცევს ბოროტ ძალაში, რა ესე რომ ვთქვათ. პატრიარქი დაიყოლიებს ადამიანს და მისი გარემოცვა, რომ იყოლიოს ორეული, და ეს არ იყო პირველი შემთხვევა. ყველას კარგად გვახსოვს ცნობილ პოლიტიკურ ლიდერებზე, რომ ყველას ასე თუ ისე უმეტესობა საჯარო გამოსვლებში, შეხვედრებში ჰყავდათ ორეულები. ამ ნაწარმოებშიც პატრიარქს ჰყავს ორეული, დაიყოლიებს ის ორეულს, რომელსაც ჰქვია პატრიციო არაგონესი. და პატრიციოს დაულეწავენ ფეხებს, ხმას შეუცვლიან, გადააჩვევენ წერაკითხვას, რადგან სრულად გახდეს გენერლის მსგავსი, იმიტომ რომ გენერალს ამ თვისებებით ნამდვილად არ გამოირჩევა. და საინტერესო ის არის, რომ მოხდება შეთქმულება და შეთქმულების მონაწილეები თავს დაესხმებიან ამ ორეულს, ამ პატრიციო არაგონეს, და სიკვდილის წინეს აღიარებს, რომ სძულს ეს პატრიარქი და გენერალს ვერ წარმოუდგენია თუ რატომ სძულდა ის თავისივე ორეულს, მაშინ როცა ესე რომ ვთქვა, თავისი ცხოვრება გაუზიარა და არც ის ესმის საერთოდ რატო უჯანყდება ხალხი. ანუ ეს გენერალი თავდასხმელებს წამებით აღიარებინებს, რომ ეს არაა სახალხო აჯანყება და ცალკეული ვიწრო წრის და გენერლების სამხედრო გადატრიალება იყო და არა ხალხის პროტესტი, ესე რომ ვთქვათ. რადგან პატრიარქის მეხსიერებაში სამუდამოდ დარჩა ის სპონტანური აღდგინება, როცა ხალხი მას ოვაციებით შეხვდა და მართლაც იყო ეს მომენტი. ამის შემდეგ კი მისი უშიშროება, ყოველ მის გამოჩენას ხალხში, ამგვარ აღდგინებულ სახეებს აქვედრებდა უკვე პატრიარქს, ამ გენერალს. და ზოგადად რა ახასიათებდა მას, რომ როდესაც ის ხალხში იწყებდა გასვლას, ეს გენერალი ძალიან გამძაფრებული ჰქონდა ყნოსვა. აი მაგალითად ერთ მომენტია აღწერილი, აი ეს შეთქმულებთან დაკავშირებით, რომ ვთქვათ, რომ აი რამდენჯერმე რამდენიმე შეთქმულებას გადაურჩა. ერთხელ მისი ორეული ორეულს დაესხნენ თავს, ერთხელ უშუალოდ მასზე ჰქონდათ თავდასხმის მცდელობა, მაგრამ თავისმა ყნოსვამ გადაარჩინა და ესეთი მომენტი მოხდა. ერთხელ ბოში შეამჩნია თავდამსხმელი და მიანიშნა კიდევაც, რომ აი ეს კაცი დაიჭირეთ. და როცა კითხეს, თუ როგორ მიხვდა, რომ ის ადამიანი საეჭვო იყო, უპასუხა, რომ ირიბად იყურებოდა და მე მზერას მარილებდა. ანუ აქ გაგვახსენდება უკვე თენგიზ აბულაძის მონანიება. აი მაგალითად იქ არის ესეთი სცენა, როცა ვარლამ არავიძე სანდროს ოჯახს მიმართავს და აღნიშნავს, რომ დაინახა მათი ღია ფანჯარა, იქ თამაშობდა სანდროს გოგონა საპნის პუშტების გაბერვით, თუ გახსოვთ ის ცნობილი სცენა ლეგენდარული ფილმიდან. და ანუ მან დააფიქსირა, რომ ისი მერად არჩევის დროს, ანუ ბავშვი აივანზე თამაშობდა, ესეც კი დაინახა ამ დიქტატორის ქართულმა სახემ, ქართველმა დიქტატორმა, ესე რომ ვთქვათ. და ის ეტყვის სანდროს და მის ოჯახს, რომ ის ყველაფერს ამჩნევს და მისი უნდა ეშინოდეთ. ამავენაირად გენერალსაც აი ეს აქვს ზუსტად გამძაფრებული ხნოსვა აქვს, ანუ ისე მარკესისეულ ლიდერს რო დაუბრუნდეთ, და ის ბრბოშიც კი აფიქსირებს პატარა საეჭვო დეტალსაც კი. ეხლა პატრიარქი რას იყენებს, როდესაც მის ორეულს მოკლავენ შეთქმულები? მაკიაველურ მეთოდს გამოიყენებს, თავისთავად ანუ თითქოს გაითამაშებს, რომ ის რეალურად მოკვდა და უკვე აკვირდება ასეთ დეტალს, რომ თავის ორეულს გამოაცხადებინებს, რომ ის მოკლეს, რეალურად ლიდერი, და საკუთარ სიკვდილად გამოაცხადებს და აკვირდება უკვე თავის მტრებს. ან ვინ გამოავლენს პანაშვიდზე მისადმი ძიძყს, გულგრილობას, რომ შემდგომ უკვე თვითონ წარუდგეს ცოცხალი და დასაჯოს უკვე შეთქმულების ყველა მონაწილე. მიუხედავად იმისა, რომ ის დიდხანს ცოცხლობს მარკესის თანახმად, მისი ხელიდან გადმოყრილ მარილსაც კი ხალხი ზებუნებრივ მოვლენებს მიაწერს, მოდი ვთქვათ რამდენიმე დეტალი
როცა მწერალი წარმოაჩენს მისი როგორც ადამიანის უძლურ მხარესაც. პირველად უძლური შეიქმნება პირველი ნამდვილი სიყვარულის წინაშე. თუ კი მოახლე ქალებისადმი მხოლოდ ძალადობდა და ესე რომ ვთქვათ სექსუალურ ჟინს იკმაყოფილებდა, მანუელა სანჩესი ლამაზი მშვენიერი ახალგაზრდა გოგონა წრფელი სიყვარულით შეუყვარდება. თუმცა აღსანიშნავია, რომ თავად მანუელას არ უყვარს ის, ანუ მიუხედავად იმისა, რომ ზებინურ მოვლენებსაც კი ჩაიდენს გენერალი მისი გულისთვის, საბოლოოდ თვითონ მანუელა განერიდება მას და გაეცხლება ქვეყნიდან. აქ კი ცხოვრება პატრიარქს დაანახებს, რომ ის ყოვლის შემძლე ზოგადად არ არის, თუმცა ეს თავად არ სურს, რომ გაიგოს და პირიქით მიაჩნია. პირველი მარცხი ქალის მიმართ იგრძნო, მეორე მარცხს გრძნობს რეალური ისტორიული პიროვნების პოეტ რუბენ დარიოს მოსმენის შემდეგ და მიხვდება, რომ შემოქმედი სულ სხვა ძალაუფლებას ფლობს მასთან შედარებით. იმდენად მოიხიბლება რუბენ დარიოს ამ რეალური ისტორიული პიროვნების და პოეტის შემოქმედებით, რომ მისი ლექსების რითმს და პულსაციასაც კი გრძნობს რამდენიმე დღის განმავლობაში და საკუთარ თავსაც კი ეტყვის, რომ აი ამ პოეტს, ამ ხელოვანს ხო სულ სხვა ძალაუფლება გააჩნია, ვიდრე ის, რაც მე მაქვს. და აქ მიხვდება პირველ მეორეჯერ, რომ არის რაღაცა, რაც უბრალო, ესე რომ ვთქვათ, თუნდაც დიქტატორულ ძალაუფლებაზე მაღლა დგას ეს ესთეტიურობა, პოეტურობა, ხელოვნება. ეხლა რო გავყვეთ ისევ ნაწარმოების სვლელობას. დიქტატორი ქვეყნიდან გააძევებს მოსამართლეებს და ინტელექტუალებს, ნუ პირველ შემთხვევაში იმიტომ, რომ რადგან თავადაა სამართალი და მოსამართლეები მას არ სჭირდება, ხოლო ინტელექტუალები, ანუ იგივე მოაზროვნე ხალხი, მას საშიშად მიაჩნდა. ნუ ეს სახასიათოა ყველა დიქტატორისთვის. საშინელი რეპრესიების გარდა ის უდიდეს დანაშაულსაც ჩაიდენს, როდესაც უამრავ ბავშვს მოაკვლევინებს. ანუ ესეთ რამეს აკეთებდა გენერალი, რომ სამი ბავშვი ყავდათ წინასწარ შეთანხმებული ამ გენერლის გარემოცვას, რომ ტომრიდან ამოეღოთ ამ სამ ბავშვს გაყინული კოჭები, რითაც ლატარეის გათამაშებას მუდმივად პატრიარქი იგებდა და იგებდა. და ეს ამბავი რომ არ გამსკდარიყო, ჯერ ეს სამი ბავშვი დააპატიმრეს, შემდეგ მათი კლასელები, მათი პარალელური კლასელები, სკოლის მოსწავლეები და ანუ მარკესი აღწერს ესეთ რამს, რომ ანუ დაჭერით არის, ხმა უკვე ათასობით ბავშვს მიაღწია უკვე და უკვე გასკდა ეს ინფორმაცია, მშობლები იწყებენ მოძიებას ბავშვების, ქვეყანაში პანიკაა, უცხოეთიდან გამოხმაურებები იწერება, რომ სად არის ბავშვები კი, მაგრამ რა მოხდა ასეთი. და საბოლოოდ უნდა რომ ეს პრობლემა მოგვარდეს პატრიარქს, გენერალს, და შეასმევინებს ამ ყმაწვილებს, ამ ბავშვებს გემზე, რომლის განადგურების განკარგულებასაც გასცემს. და ბრძანების შემსრულებელი გენერლები დააწინაურა, იმავე დღეს სიკვდილით დაასჯევინა, თან მათ უთხრა ესეთი რაღაც, რომ არის ბრძანებები, რომლებიც შეიძლება გასცე, მაგრამ არ უნდა შეასრულო. ანუ ამაშიც კი საკუთარი თავი გაამართლა, რომ ანუ მე როგორც ასეთი ბრძანება გავეცი, მაგრამ შენ ზოგადად ეს არ, ანუ კონკრეტულად იმ ადამიანებს მიმართა, რომ შემსრულებლებს ეს არ უნდა შეესრულებინათ. მთლიანობაში რომ ვიმსჯელოთ, პერსონაჟს არ გააჩნია ადამიანური თვისებები, მაგრამ ხშირად არა, მაგრამ რაღაც მომენტებში გამოსჩივის მასში რაღაც აი ადამიანური მომენტებიც კი, აი მიუხედავად იმისა, რომ აი ამდენ საშინელებებს ჩადის, მისი მიდგომა დედისადმი განსაკუთრებულია. ეხა დედაზეც რო ორი სიტყვით ვთქვათ, თუ რა საქმიანობს საერთოდ ეს ქალი, უბრალო ჩიტებს იჭერს, ღებავს და ყიდის, ანუ ხალხს ატყუებს, ესე რომ ვთქვათ, პრეზიდენტის დედა.
Da დედა როდესაც ასაკში შევიდა და ლოგინად ჩავარდა, იმდენად დიდი სიყვარულით უვლიდა ეს კაცი ლოგინად ჩავარდნილ დედას, რომ იფიქრებ, რომ ეს კაცი ნამდვილად კარგი დედის შვილი ყოფილა და კარგი გაზრდილი და ოჯახის შვილი, მაგრამ ნუ არ გვავიწყდება რა თქმა უნდა ის საშინელებები, რაც მას აქვს ჩადენილი, მაგრამ ნუ განსაკუთრებულია მისი მიდგომა დედისადმი, თუ როგორ უყვარს. დედა იმდენად უყვარდა, რომ მისი გარდაცვალების შემდეგ კათოლიკურ ეკლესიას დედის წმინდანად შერაცხვას მოსთხოვს. წმენა არ გააჩნია, თუმცა სურს, რომ დედა წმინდანი იყოს. კათოლიკური ეკლესია თხოვნაზე უარს ეთქვის, რადგან მის საქმეს გამოიძიებენ და კათოლიკე მღვდელმსახურები ეტყვიან, რომ ის ხალხი, ვინც შენ გიმტკიცებს, რომ დედა შენის სახე გამოისახა რაღაც ტილოზე, ნახეს და გამოეცხადათ ვიღაც უბრალო ხალხს და ასე შემდეგ, ეს არის ტყუილები. და ამაზე გაბრაზებული უკვე თვითონ კათოლიკური ეკლესია თხოვნაზე უარს ეთქვის დედის წმინდანად შერაცხვაზე, ანუ ამ საქმეებს როდესაც გამოიძიებენ, სანამ შემოხდებოდა კანონიზება დედამისის წმინდანად. და ამაზე გაბრაზებული გენერალი კათოლიკე მღვდელმსახურებს, მღვდლებსაც და მონაზვნებსაც უკვე სრულიად გააშიშვლებინებს. და ესეც საინტერესო დეტალია, რომ ხომალდებით მათ გადასახლებას ბრძანებს და გაყრას ქვეყნიდან. შიშველ მონაზონთა შორის ერთი ქალი მოეწონება და უშიშროების სამსახურისთვის საკმარისი იქნება, რომ აი მისი ხმადაბალი ნათქვამიც კი, რომ აი დააფიქსირეს, რომ პრეზიდენტს ეს ქალი მოეწონა და მის რეზიდენციაში მიიყვანენ. ახლა მარკესის ირონია იმაში მდგომარეობს, რომ გენერალი, რომელიც რეალურად ქვეყანას მართავს, რეალურად, ნორმალურად სექსუალური ჟინის დაკმაყოფილებაც კი არ იცის, ეს ჩანს კიდევაც მის მიდგომაში. თანაცხოვრებისას ყოფილ მონაზონს უკვე ლეტიცია ნასრენოს გრძნობა გაუჩნდება პატრიარქისადმი და ეს ასწავლის უკვე ელემენტარულს, რომ ლოგინში დაწყვილის დროს ტანსაცმელი უნდა გაითხადოს, რაღაც ელემენტარული, რაც ყველას უნდა ესმოდეს, უკვე ლეტიცია ასწავლის მას. და რატომღაც ამ მომენტმა მარგოს და ჯაყოს მიმართებაც გამახსენა მეპირადად, როდესაც მარგომ თავის მოვლა ასწავლა ჯაყოს და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ლეტიცია ასწავლის გენერალს, ქვეყნის ლიდერს და მმართველს. ლეტიციასთან გაუჩნდება შვილი, რომელსაც არქმევს ემანუელს. და ნუ ემანუელი რატო საინტერესოა? იმიტომ რომ ემანუელი ქრისტიანებისთვის მაცხოვრის ერთ-ერთი ეპითეტია. და თუ პატრიარქი ემანუელის მამაა, მაშინ გამოდის, რომ თვითონ პრეტენზია აქვს, რომ ქრისტეს მამაა და თავადაა მამა ღმერთი. ერთი შეხედვით გენერალში არაფერი უნდა იყოს ადამიანური, თუმცა როცა ვხედავთ მის მიდგომას დედისადმი, ცოლ-შვილისადმი, თითქოს და ადამიანურობის ნიშნები კიდევ გამოსჩვევს მასში. ლეტიცია ემანუელთან ერთად, ანუ ეს ცოლ-შვილი გენერლის, მაზრობაზე ხშირად დადიოდა და ნისიებს იგროვებდა და ერთგვარად როგორც პირველი ლედი პრივილეგიებით სარგებლობდა. ამით კი გაბრაზებული ხალხის, ანუ განრისხებული ხალხის ბრაზს აჯანყებულები, რომლებსაც პატრიარქის მმართველობის წინააღმდეგ ბუნტი უნდოდათ, ანუ ამ მომენტს გამოიყენებენ და დაგეშილ ძაღლებს უსევენ მის ცოლ-შვილს ბაზარში. ამის შემდეგ მას ძაღლების მოკვლაც კი დაენანება, იმიტომ რომ ამ ძაღლებს როგორ ვესროლო, რომლებმაც თუნდაც დამიფრითეს ის ცოლ-შვილი, ანუ ამას განიცდის ეს გენერალი, ესე რომ ვისაუბროთ. ამის შემდეგ მას ძაღლების მოკვლა ენანება, უპოვიან შემსრულებლებს და შურის ძიებას აყოლილი გამომძიებელს დაიქირავებს, რომ მთავარ დამკვეთებამდე გავიდეს. მაგრამ როცა დრო გავა, აღმოაჩენს, რომ ეს გამომძიებელი
როდესაც გულდასმით ეცნობა ამ საქმის ვითარებას, უკვე მისი გარემოც, ანუ ამ გენერლის გარემოც სულ უფრო მცირდება და მცირდება. ანუ რეალურად გენერალს სანდო ადამიანები ირგვლივ არ აქვს. და საბოლოოდ, ანუ მათაც აღარ მოაკვლევინებს და აი თითქოს მოტივაცია იმისა, რომ შური ეძია დაღუპული ცოლშვილის გამო, აი ეს წყურვილიც, შურიზების წყურვილიც თითქოს გადაულის და აი მიანებებს, ანუ აღარავის აღარ დასჭირს მთავარ შემკვეთებს, ესე რომ ვთქვათ, მისი გარემოცვიდან. წლებთან ერთად პატრიარქიც კარგავს, ანუ თავის ადამიანურ სახეს. და საინტერესო რა არის ის დეტალი, რომ ოთახიდან ოთახში, როდესაც ლამპით ხელში დაიარება, უკვე ფურცლებზე დაწერილ სახელებს ათავსებს კედლის ბზარებში. აი მაგალითად წერს დედის სახელს, ცოლის სახელს, ემანუელის სახელს, სხვადასხვა რაღაც ცნებებს, რომ არ დაავიწყდეს, მაგრამ მან იცის შინაგანად, რომ რაც არ უნდა წეროს ეს სახელები თუ ცნებები და ასე შემდეგ, ის განწირულია იმისთვის, რომ მან საკუთარი თავი დაკარგა. იქ ერთი მომენტიც კი არის, რომ მარკესი ესეთ ბრწყინვალე დეტალს წერს, რომ საკუთარ თავთან მარტო დარჩენილი იწყებს ფიქრს, თუ რა მქვია მე, და ფიქრობს სახელზე, რა მქვია და იწყებს ამოტივტივებას მისი სახელი: ზაქარია, ზაქარია, ზაქარია. და ესეთ რამეს იტყვის, რომ რა მნიშვნელობა აქვს მე, რა მქვია, მე ვარ და მე ვარ გენერალი, პრეზიდენტი და ასე შემდეგ, რადაც საკუთარ თავს მიიჩნევს. ანუ რეალურად მან ძალაუფლების წყურვილს შეწირა უკვე ყველაფერი: საკუთარი სახელი, საკუთარი ადამიანობა, საკუთარი პიროვნულობა და ასე შემდეგ. და ეს მომენტიც, რომ მან უკვე ცოლიც დაივიწყა, დედაც დაივიწყა, შვილიც დაივიწყა და საკუთარი თავიც, ამაზე მიანიშნებს სწორედ, რომ რაც არ უნდა ფურცლებზე დააწეროს და დაატანოს კედლებში და ღრიჭოებში, იმ იმედით, რომ ერთხელაც გამოიღებს, წაიკითხავს და გაახსენდება, მან უკვე ეს დაკარგა რა და უკვე აზრი არ აქვს. საბოლოოდ რო შევაჯამოთ, ეს გენერალი, პატრიარქი მარცხდება და როდის დამარცხდა, ყველაზე გამოკვეთილად, რო იგრძნო თავისი როგორც ადამიანური სისუსტე. ეს იყო სამი განსაკუთრებული შემთხვევა. Ну პირველი თქვით და შევაჯამოთ მანუელა სანჩესთან, როცა წრფელი სიყვარული იგრძნო. მეორე იყო რუბენ დარიოსთან, როდესაც პოეტის შემოქმედებით სულთან დამარცხდა, ესე რომ ვთქვათ, და აღიარა თავისი სისუსტე, რომ ხელოვანს ბევრად აღმატებული ძალაუფლება გააჩნია და მესამედ დამარცხდა უკვე სიკვდილთან და ეს იყო მისი საბოლო მარცხი. და მიუხედავად იმისა, რომ შვილს ემანუელი დაარქვა და მამა ღმერთობის პრეტენზია ჰქონდა, ესეთი სცენა აღწერა მარკესმა, რომ მის წინაშე წარსდგება ნიკანორი. ნიკანორი ჰქვია სიკვდილს ნაწარმოებში. აქედან ნიკე გაგვახსენდება, გამარჯვების სიმბოლო. და აქ ჩანს, რომ სიკვდილი როგორც ძალა, რომლის წინაშეც ნებისმიერი სულდგმული მარცხდება, ეს პატრიარქიც დამარცხდება და უკვე გენერლის მზეც უკვე საბოლოოდ ჩაესვენება. ეხლა ეს სულ ეს იყო, რაც შეგვეძლო გვეთქვა ნაწარმოების შესახებ, მაგრამ შემაჯამებელი სიტყვაში სურს მოვიყვანო ნიკოლაი ბერდიაევის ცნობილი განმარტება, თუ რა არის ძალაუფლების სურვილი და აი ამითი მინდა რომ შევაჯამო და დავასრულო დღევანდელი ლაივის გადაცემა. ძალაუფლების სურვილი ყოველთვის მონური სურვილია. ქრისტე თავისუფალია ყველაზე თავისუფალი ადამიანის ძეთაგან. იგი თავისუფალია წუთისოფლისგან, იგი მხოლოდ სიყვარულით ბოჭავს.
ქრისტე ლაპარაკობდა როგორც ძალაუფლების მქონე, მაგრამ არ ჰქონდა ძალაუფლების სურვილი და არ იყო მბრძანებელი. იმპერიალიზმის გმირი, კეისარი მონაა, წუთისოფლის მონაა, ძალაუფლების სურვილის მონაა, ადამიანთა მასის მონაა, რომელთა გარეშეც არ ძალუძს ძალაუფლების სურვილის დაკმაყოფილება. ბატონი მხოლოდ სიმაღლეს ცნობს, რომელზეც იგი მონებს აჰყავთ. კეისარმაც მხოლოდ სიმაღლე იცის, რომელზეც იგი მასებს აჰყავთ. მაგრამ იგივე მონები და მასები ამხობენ საბოლოოდ ყველა ბრძანებელს და კეისარს. თავისუფლება ნიშნავს გათავისუფლებას არამხოლოდ ბატონებისგან, არამედ მონებისგანაც. ანუ ბატონი გარედან არის დეტერმინირებული, ბატონი აღარ არის პიროვნება, ისევე როგორც მონა არ არის პიროვნება. პიროვნებაა მხოლოდ თავისუფალი ადამიანი, თუნდაც მთელ სამყაროს სურდეს მისი დამონება. ეს არის ბერდიაევის შეფასება. და ნაწარმოებში ზუსტად აი ეს ხაზი ჩანს მარკესთან, რომ როდესაც ხან მთხრობელი თავად ავტორია, მთხრობელი ზოგჯერ თავად პატრიარქია, მთხრობელი ზოგჯერ ხალხია, ხალხის რეაქციაც გამოსჭვივის, რომ მიუხედავად იმისა, რომ შენ ცდილობდი ჩვენს დამონებას, ჩვენ მაინც შევძლებთ და ვიყავით თავისუფლები. და ხალხის ბოლო შეფასებაც კი გამოსჭვივის აქ, რომ მიუხედავად ამ ყველაფრისა, ჩვენ ვიყავით თავისუფლები და შენ იმზე საბოლოოდ ჩაესვე.